ჰაით. 7 თვის შემდეგ ეს არის ჩემი მეხუთე ვიდეო. მქონდა 7-თვიანი პაუზა, მაგრამ ეხლა აქ ვარ. ეს ვლოგი შეეხება ჩემს დაბადების დღეს. მოკლედ, გადავწყვიტე გადავიღო დაბადების დღის ვლოგი. ჩემი დაბადების დღე არის 13 ივლის, დღეს არის 11 ივლისი და სანამ ჩემი დაბადების დღე მოვა, მანამდე უნდა მოვემზადოთ ამ დღისთვის. აუცილებელია ვიყიდო დეკორაციები, ბუშტები და ესე შემდეგ, ყვავილები და რაღაცები. მოკლედ, გადავწყვიტე დავიწყო აქედან ვიდეო, რადგან ერთად მოვემზადოთ ჩემი დაბადების დღისთვის. გადავწყვიტე ყველაფერი დეტალურად გაჩვენოთ, როგორ წავალთ, როგორ ვიყიდით დეკორაციებს, როგორ წავალთ კახეთში. მნიშვნელოვანი ჩამატება, დაბადების დღე არის კახეთში. ბევრნი არ ვიქნებით, მაგრამ ძალიან კარგი გამოვა. დამიჯერეთ. მიზანი რატომაც ამ ვიდეოს ვიღებ, არის ის, რომ ძალიან მიყვარს ჩემი დაბადების დღე. ბავშვობაში ნაკლებად მიყვარდა და გადავწყვიტე ეს დღე აღვბეჭდო ვიდეოს სახით, რომელიც დამრჩება მთელი ცხოვრება და როცა მომიდება შემეძლება ვუყურო და ვისიამოვნო კიდევ და კიდევ და კიდევ. ძალიან ვნანობ ჩემს 7-თვიან პაუზას და მინდა ამ ვიდეოთი გამოვასწორო და იმედია ეს ვიდეო მომცემს სტიმულს, რომ სხვა ვიდეოებიც ჩავწერო ამის შემდეგ. ეხლა ბევრს ვლაპარაკობ, უკვე დაგემშვიდობებით და განახებთ შემდეგ ეტაპს. ამას ჯობია ბუმიც, მაქსიც და ის რო არის მეორე. ბუღა. ოპა, გახდა! ლა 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 ლა. საქართველოს ჩაკირით ხო თუ იმის? ვაუ! რა მაგარია! მოდი! მოდი, ბიჭო, მოდი! ოპა! ჩემ სახლთან ახლოს მეგულება ერთი საახალწლო, არა, რა საახალწლო? ჩემ სახლთან ახლოს მეგულება ერთი მაღაზია და მოდი პირველ რიგში მანდ მივალ და ვნახოთ რამეს თუ ავარჩევ. არ დამხვდა მაღაზია, სამწუხაროდ დაკეტილი არის უკვე. არა უშავს, არ ვნებდებით. მირჩიეს სამი ძმა. მაგრამ ცოტა შორს არის, გლდანში არის და გლდანში გასვლა მეზარება ფეხით. ამიტომ გადავდებ შემდეგისთვის. იმედია შუბლში არ მანათებს მზე როგორც წელა. დღევანდელი გეგმები შეიცვალა და ყველაფერმა გადაინაცვლა ხვალინდელ დღეზე. ხვალ ასევე ვფიქრობთ კახეთში წასვლას, რადგან მოვემზადოთ 13-ისთვის და ძალიან ბევრი საქმე არის ხვალისთვის. დღეს დავისვენებ, დავრელაქსდები და ხვალ უფრო ქაოტურ დღეს შემოგთავაზებთ. ჰაით, ეხლა გავიღვიძე. უფრო სწორად 20 წუთის წინ. მეძინება ცოტა კიდე. ეხლა არის 11 საათი. ველოდები ჩემ დაქალს, რომ ქუთაისიდან ჩამოვიდეს. სანამ ჩამოვა, უნდა ჩავალაგო ჩემოდანი და მერე უკვე უნდა გავუაროთ, რომ წავიდეთ კახეთში. მოკლედ. ჩემი ჩემოდანი აქ არის. ვაიმე დავანგრიე. პირველ ეტაპზე აუცილებლად უნდა ჩავდო ჩანთა. რა ჩანთა? აუ, მე მგონი კიდე მეძინება. პირველ რიგში უნდა ჩავდო კაბა და ფეხსაცმელები. ჩავაწყო ფეხა ამათ და გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე. ყველაზე მნიშვნელოვანი უკვე ჩავალაგე. ეხლა რაც მთავარი არის უბრალოდ სახლის ტანსაცმელი უნდა წავიღო ჩემთვის და ლუკას ტანსაცმელები უნდა ჩავაწყო კიდე. შემდეგი არის მეიქაფის ჩანთა და აქსესუარები. უშუალოდ დაბადების დღისთვის. არ მქონდა მოფიქრებული რითი უნდა წავსულიყავი და ეხლა მოვიფიქრე გზაში, ჩალაგების დროს მოვიფიქრე. ჩავიცვამ ჩვეულებრივ შავ შორტს და ვაი. და ჩემ საყვარელ მაისურს აი ამას. აქ მიჭირავს ლუკას ტანსაცმელები, სულ ეს არის. და ბოლო შტრიხიც, ეხლა უკვე ჩემოდანს დავხურავ და წავალთ გოგოებთან, რომ წავიდეთ კახეთში. აქ ვეცადე ესთეტიურად გადამეღო და მგონი ცუდი არ არის. გარაჟში ჩამოვედით ეხლა და დაგვირეკეს, რომ თელავში ძალიან ცუდი ამინდები არისო. ცუდი ამინდი კი არა. აბა? დენი არა, წყალი არა, გაზი არა და რაღაცზე მიდივართ. ხო, ვნახოთ აბა, რო ჩავალთ რა დაგვხდება. ისმის ჩემი ხო? ერთ წუთით დავლო თან. დოფამინმა შეისვა რა ყელამდის. ამას ჯობია ბუმიც, მაქსიც და ის რო არის მეორე. ბუღა. მე ვარ წყნარად მე მგონი რა. უკვე ვაუ! ჩასაჭრელი რო ყოფილიყავი, აქამდე ჩამჭრიდნენ. Oh my. ჩაჭირე, აბა. წავიდე, აქ შეიძლება. მიდი, მიდი, წადი. გასწო და ჩაჭირე, მიდი. სწორი აქაა? კი, მიდი. მიდი. ბოლომდე დააჭირე, ბოლომდე. წავიდა, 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 წავიდა. საჭე არ გადაიქნი რა ეს, დავაი, წავიდა. ო, პარლამენტას გაზაობა, ვიცი. წავიდა. მარჯვნივ დაიჭირე. წავიდა, ეხლა აღმართე ჩაჭირე. წავიდა, წავიდა. ოპა, გახსნა. ზრავი არ გაგვზრეს არა. რას მიდის? ლა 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 რა შვეიცარია ხალხო, შეხედეთ რა ხედები არის. რა ის ტოკიო დრიფტი შემოგვედი. ულამაზესი. აუ, აქ უნდა გქონდეს ეხა დრონი, ხო კუ? ძალიან ლამაზი იქნებოდა დრონით. არა უშავს დრონის მაგივრად, აი ამ კადრებს შემოგთავაზებთ. რა ლამაზია! გოგია და ხვიჩია, თუ ვინ არიან ეგენი? და 50 Cent. ვინები არიან აბა? აა, ხარება და გოგი. როგორ მაინც როგორ ხარება და გოგია ალაზნის პირას მოდიან. ერთმანეთს ეუბნებიან, რომელი მხარე ჯობია. ხარებამ უთხრა გოგიას, მარჯვენა მხარე ჯობია. What? ეხლა მოვედით გომბორზე. ეს არის გომბორის ყველაზე მაღალი წერტილი და ნახეთ რა სილამაზე არის. როცა კახეთში მივდივართ ხოლმე, ყოველთვის ვაჩერებ აქ, იმიტომ რომ მიყვარს ამ ულამაზესი ხედის ყურება. ნახეთ რა ლამაზია. საუბრები გომბორზე. გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. თქვენი სახელი რომ ითქვათ? ანა. და მაინტერესებს რამდენად კმაყოფილი ხართ ჩემი გატარებული მანქანით? მე ძალიან კმაყოფილი ვარ, რა ვიცი პირადად, არანაირი დისკომფორტი არ შემქნია, პირიქით ესე იწერ ხო? არ ნარებ და ჩამეძინა კიდეც გნაღა. ანუ დაძაბული არ იყავით, ხო? არა, რა თქმა უნდა, მე არ ვიყავი. საქართველოს ჩაკირით ხო თუ TBC? TBC-ზე რომელზე ჩავრიცხე რომ მითხრათ? ნახევარი გზა გავლილი გვაქვს უკვე, ცოტაც დაგვრჩა, ეხა გომბორს ჩავივლით და უკვე თელავში ვართ. გუშინ ღამით იყო სტიქია და თელავის ქუჩები არის დატბორილი. და იმედია ეხლა დაგვხვდება კარგი სიტუაცია და რამე პრობლემები არ შეგვექმნება. თუ შეგვექმნება და ყველაფერს მოგვიგვარებს ლუკა. 9-1-1. საით მიდიხართ გოგოებო, გაგიყვათ. პრავიანი გოგო ვარ უკვე. ბოდიში, მართვის მოწმობიანი. ლუკა, რამდენი შეფასებდი ჩემ მართვას? 10-დან 1. ოკეი. წეღან 10 მითხრა რატა. მოკლედ ერთი შეხედვით არაფერი არ ეტყობა ქალაქს. გაწმენდილი და გასუფთავებული არის, მაგრამ გუშინ ძალიან ცუდი სიტუაცია იყო ღამით. რა უკვე რა გინდა? შენ რისი თქმა გინდა ეხლა ყველაზე მეტად? მე მინდა რომ სულ ჯანმრთელი, ბედნიერი იყო და ისეთი ცხოვრება გქონდეს, როგორიც შენ წარმოგიდგენი. და მე ამ ყველაფრისთვის თავს არ დავზოგავ და რა ვიცი. მე ძალიან ჩაყვარელი ხარ, ჩრემლი მომადგა. გოლი, ჩვენი გონდოლი. მე რომ დავინახო ლონდონი, ჩვენი ლონდონი. აი ეხლა შევუხვევთ ღვარძელაშვილების მარანთან. Welcome to Kondoli. შემოვუხვიეთ ჩვენს პარკინგზე. გადმოვბარგდით და ეხლა წავალთ სახლისკენ. ბირჟა იყო, რომ მოვედით, ჩაგვათვალიერეს. ჩუსტიდან მის ღერამდე. აი აქ ცხოვრობს ლოლიტას საქმრო. ვახტო. ცოტა დავისვენეთ და ეხლა მივდივართ თელავში. რაღაც მოსართავები და დეკორაციები გვაქვს საყიდელი და აი გუშინ რაც უნდა მეყიდა ეგენი. და იმედია თელავში რამე მაღაზიას ვნახავთ. იცი შენ სადმე მაღაზია? მაღაზიას მეტი რა. თავი რა წყალი. მაღაზია კი, მაგრამ მოსართავების მაღაზია. იცი? კი, რაღაც მაგის მეტი რა. კაი, ვნახოთ, იმედია რამეს ვიპოვით. და იქიდან რომ მოდივართ ცანიელი. არაფერი რო არ არის ვაფშე. I'm so lonely in this moment. აქ რა ხდება? ვაუ. ვაუ. თელავში მივდივართ ეხლა, მოსართავები და დეკორაციები უნდა ვიყიდოთ. წესით გუშინ უნდა მეყიდა, მაგრამ რადგან თბილისში მაღაზია დაკეტილი დამხვდა, გადავწყვიტეთ, რომ თელავში მოგვეძებნა მაღაზია ეგეთი და ზუსტად არ ვიცით სად მივდივართ, მაგრამ იმედია ვიპოვით რამე ნორმალურს. ცოტა ცუდი გზები არის კუნძულში. რატო იძახო ცუდი გზა? მშვენიერი გზა. ცუდი გზა არის, აბა ეს რა არის? არა, ცუდი გზა არის, სადაც გზა არ არის. Oh my god. მართალია. აი რა კაი რაღაცა თქვა. ცუდი გზა არის, სადაც გზა არ არის. Wow. ძალიან კაი რაღაცა თქვა. რას გვეტყვით? ჩიჩილა მაქვს ჩემი. ცოტათი ქარმა მომიბერა უკან. ასე კარგად მომსხდარი მივდივართ თელავში, რომ რაღაცა მოსართავები ვიყიდოთ და მივდივარ აგერ რო ავარჩევინო რა. კლასნად რა. და თქვა მერე ეს ვარეგა. აბა ანი შენ რას გვეტყვი? რა მე მოვდივარ რა. უბრალოდ მოდი. არა. მე უბრალოდ მოვდივარ მორალური სუპორტისთვის. არა, ანი იტყვის მერე მე რო ვიკითხა ვარგა, ანი იტყვის ვარგა. ვარგა. ეხა გამოგვიშვეს ერთ ადგილზე, სადაც გვითხრეს, რომ ეგეთი რაღაცები არის დაბადების დღის წვეულების მოსაწყობად და ვნახოთ ეხა რა დაგვხდება, რას ავარჩევთ. ყველაფერს გაჩვენებთ აბსოლუტურად. ეს არის თელავის ცენტრი, რომ იცოდეთ. ეხა დავდივართ თელავის ცენტრში, აი ამ ჩუსტებს ვაკადრ, ეს ჩუსტები ვაკადრე თელავის ცენტრს. დღეს ვაფშე არა ყველაფერი დაკეტილი იქნება. რატო დღეს რა ხდება? იმიტომ რომ 6 საათია, უკვე თან კვირა არის. დღეს კვირაა. სამწუხაროდ ესეც დაკეტილი დაგვხდა და მე მგონი ჩემი დაბადების დღე არ შედგება. ვაიმე რა კარგი ვარდებია, ხო არ მოვკრეჭოთ. გამოვედით მაღაზიიდან და ესე გვითხრეს, რომ თუ ჰელიუმით გაბერავდნენ ეხლა ბუშტებს, მაშინ ხვალ საღამომდე არ შეინარჩუნებდა და გადავწყვიტეთ, რომ ხვალ დილით ამოვიდეთ. ესე იგი ამ საქმემაც გადაინაცვლა ხვალ, ასე რომ დღეს მეტი აღარაფერი აღარა გვაქვს საქმე და ეხლა წავალთ ცივ ყავებს დავლევთ. იმჟადე ლამაზი. უნდა გადავიღო. როგორ გახსნა? გაგწუწოთ? არა, უბრალოდ, ანუ რო გავწუწო აღარ დაგვრჩება დასალევ. კბილი. ლუკა, რატო ლალიშ. მამა, თუ პაპი მუნანო. პენტუ, პირი გააღე. ჩემი ოჯახის ჩამოყვანა მიდო. ორი დღე რო დავრჩეთ აქაო და რა დაჯდება ერთი კაცი. კაი, არა, გეხვეწები, მაგით არა. დამილაქავდება შვილ ერთი მაიკა დარჩა. არ უხსნავს? ახლა რატო ხია? ლელა არ გინდა? როგორ უნდა გააკეთე, ალბათ მინდა რა. აუ იმენა რა, ვა თქვენ რა გემართუნა? თქვენ სიბერეში უნდა გადავიღო მე რა. შენ შვილს ის აჭკები ჭირდება. ძილის დრო მოვიდა და მე სანამ ოთახში შემოხარ უნდა დააკაკუნო. ფანჯარა გამიღე ინდირა. გინდა მაგარი ხმა ჩავწერო. ლუკას ოთახს დაგათვალიერებინებთ ეხა. აი ესე ჩვეულებრივად ამოდიხართ კიბეებზე. აქეთ მოდიხართ. ერთი ოთახი აქ არის. ერთი ოთახი აქ არის. რა დივა გამიდის? მამას ხარ ხო? ძალიან საყვარელი. საყვარელია ცოდვა რა. ქუჩაში დამაძინეს შენ. ვახტუ ვახტუ დაუბრუნე. ადგილი გვაქვს კიდე თუ ვინმეს უნდა. ორაფერი გლახა. დავაწვეთ ერთ ვინმეს. იქ რიმაზე დაწომრავია ტახტიც ვინმე. სად? აგრე კრესლოზე. მიდი მე. შენი ზომა. ტახტი გამოკრეხებული შუაში. შენ იქ რო დამორგვალე და ესე მოიკუნტო. მე ყოფა მგველად ძილის და იქ სტენკა რო არის თუ რა ქვია იმას? სად? გარეთ. ხვალ იმაზე არის. ის. თვალი რო ეგ კუშეტკა. დავაგდებ ტახი რომ უნდა გაპარსო ხო იცი. ხუმრობს ტახის დარკულ არ გიყურები აქ? ა უნდა მეყურებია? სად მაგ ნაყურები არ არ გაქვს ნაყურები? ტახის დაკვრა სად მაგ ესე იგი სიაში უნდა ჩავწერო? ისეთი დიდი ოთხკუთხედი რაღაცა ფიცრებით შეჭედილი. იქ რო გარეთ რო იყო ხო იცი ახლა მე რო ეგეთი არ მახსოვს რა ქვია მაგას. დიდი კუშეტკა ხო კუშეტკასავით შეჭედილი ისა ხო და მაგაზე დააგდებენ ამ ყელგამოჭრილ ტახტს. და პარცავენ? ხო, ცხელ დუღარ ეწყავს ხო. შენ მე ხო დეტალურად გაქვს მე. ხო, არც გიგიძე პატარა მე დაუდგომ. არ მიღებულ წყალს დაასხამენ და მერე ეს ძალიან გალესლიდან დიდი გიგა თუ ჯია. კი, იგიოს ექნება უშველებ. ის რა ვერ გახსოვს ეს. ჩართე? ჰაით. დღეს 13 ივლისია და ჩემი დაბადების დღეა. უკვე 25 წლის ვარ. წავედით ეხა, როგორც გითხარით, გუშინ მოსართავები უნდა გვეყიდა და მივდივართ, რომ ყველაფერი ვიყიდოთ, რომ უკვე საღამოსთვის მზად ვიყოთ. სამწუხაროდ გუშინ გვითხრეს, რომ მაღაზიაში გადაღება არ შეიძლებაო, ამიტომ უკვე შეძენილს განახებთ ყველაფერს. დროებით. გამოვედით, ვიყიდეთ ყველაფერი, ეხლა უნდა წავიდეთ ყვავილების საყიდლად. აქ არის ჩვენი რაღაცები. წავალთ ეხლა ყვავილებს ვიყიდით და მერე უკვე განახებთ როგორ მოვაწყობთ ყველაფერს. წავედით. მოდი, მოდით ჩემ. მოდი, მოდი. მოდით, აბა მოდით ჩემთან, მოდით. მოდით. არ გაატოკოთ ფეხი? ნედო. რატო? არა, შენ შეიშინდეთ ეხლა მე მიცნობენ, მაგრამ თქვენ შენ რო არ გიც. ნუ როგორ ეგრე გამოცვიდნენ? ქართული მაქვს. ო მე მეშინია ხმის. მეშინია! ასე მგონია მე წავიდა, წავიდა. მოდით! მოდით ბიჭო, მოდით! მოდით! ავინებით მე მუქრე, ბიჭო. გამევიდეს ისაც. შენ გადი. ვიდეოში ჩაგსვით. რა ვიდეოში? ოპ. ოპა! ერთი გქონდა რა. ჟამბულ. შენ მალე მოდი აქ ჯიმერი ჩამიჯექი. დაიშლება. რა არის ფენო, უი დედა. ელა. დავაი. იმზეა, იმიტომ რომ დღეს იგუშ დაბადების დღეა. დაიფიშლე ლამაზი. სახე არ დავა. ეხლა დაიხმარებ. გაიქეცი. მოდი კუ, მოდი, უნდა გაწავ. გაწვე კუ მარტო. ლუკა არ მიარტყა ოღონდ. ადრე რო იყვნენ ხო იცი? ქორწილებში იქნებოდი. ოპა, ქორწილი. კაია. ყველა. ყველაფერი იქნება ბავშვებო. მე ჯვა მაინც ერთ წამი. როგორ უპლაპლაპოს თავი უბრალოდ. არა ერთი წამი მეტეს ვიცი ისე. ქალბატონო მეჯვარე. რას ვფიქრობ, ჩარაში ვარ თუ არა? კი. კი, ნამდვილად. გავაყოლო. იგივ ბავში, აი არა. ეს არის ინსტა იმისთვის, ინტიგრამი? YouTube-ისთვის. ესე უნდა ა, ესე? დიახ. იუპუტი. ესე იგი, ქალბატონო მეჯვარე, ატან თუ არა იგივ ოშს? სად არის ის მეორე იგივ ოშს? არ ვიცი დავფიქრდები. ჯერ არ მაქვს. ორი წელი გივიდა, ახლა გაქვს საფიქრალი გოგო? ჯერ არ მაქვს. ჯერ ხო არ მომიწერია. თქვენ როგორც დაქალი ატან თუ არა იმას იმგენს. ლოლიტამ რაო ვიფიქრებ? ვიფიქრებ, ხო. ხო, მეც ვიფიქრებ მაშინ. ხო და იჩოთირეთ ერთად. რამდენს ავკენწლებ? აბა მიდი, რამდენს აგედის ქალბატონი ლოლიტა? წავიდა. ერთი და მე გამარტყავს. ხო ვთქვი. ოპა, მალაძეც. არა უშო. არსენ შენ ესა მე ყველას. ყველას. დავაი. ჰა, მიდი, წავიდა. აჰა, კაი. ბავშვებო, ტორტს ერთი. ჰოპ. ჩამოღება. გამოუშ. ჰოპ, ჰოპ. ნუ წავიდი. ტორტს ვინ შეჭამს? ჩავჭამ ხო. აგიგი. აჭამე. აჭამე, ასვი? დააძინე. შევჭამ თუ რა. აი. აი. ტორტი უნდა დაჭრა. შეჭამ თქვენს. მე აუცილებლად მივირთმევ. მეტყობა ალბათ რომ ძალიან მიყვარს. ეს თვით უკან დაგვინახეთ თუ შეიძლება. დიახ. Outfit check please. ეს ზედა საიდან არის? ნიუ-იორკერი. შარვალი? შარვალი ზარა. ჩუსტები? ჩუსტები ვაგზავნე. თქვენ თვითონ? მე ქუთაისი. ქუთაისი, კერძოდ? ქუთაისის გამოშვება. კერძოდ? ნიკია. ნიკეა. დიახ. ეს Nike-ის პატენტი? არა. ნიკე, აი არგონავტები და ნაიკი და ადიდასი. მილიონერები, მილიარდერები. თავს რო ჭრი, ტანს უღებ, ტანი მაღალია ბავში რა უყო, იგი დაბალია, ამაზე მქონდა კადრი გასწორებული. შტატივი მქონდა ამაზე. შტატივი მქონდა ამაზე გასწორებული. იგი ხო არ, აჰა, კიდე მე ნაცვლად მგონი. ეს არის ნაღლობი მაგ. დღეს 14 ივლისია. წავედით სახლში ახლა. წავედით. ამიტომ არის კაი. ეგ დიზაინისთვის არის. ხო, ჩავლაგდეთ და წავიდეთ. ძალიან კაი იყო ყველაფერი. ყველაფერმა ძალიან კარგად ჩაერა, მიუხედავად იმისა, რომ რაღაც ჩპ-ები იყო. წავედით სახლში. გადაიტანა, გადაიტანა. კარგად, კარგად, მე მიემგზავრება. აბა თქვენც შენ. ესე ზოდნით მივყავართ ლუკას. ლუკა გელაპარაკება არსენა. ეხლა მე რო ყველაფერი მოვადევნო. გასწრებს კუ, გასწრებს! მე ქუთაისელი ვარ. ქუთაისში მაქვს ძველი ბინა. აუ როგორ უხდება ამ ღეც? იქ გავიზარდე. როგორ მერე? ბაზარი აღარ მინდა, არ მიგ გავიზარდე და რაღაც. ეხლა ვეშვებით უკვე ქვემოთ და ნახეთ რა ლამაზი ხედებია, კიდევ ერთხელ გათვალიერებინებთ. ვითომ არ იცით. რო ულამაზესი ქვეყანა გვაქვს რა. მაგრამ ქვეყანასთან ერთად მეუღლეც რო ულამაზესი მყავს. თბილისში ვართ. ჩამოვედით 2 საათში დაახლოებით თავისი გაჩერებებით. ეხლა გოგოები უნდა დავტოვოთ და ჩვენი ვლოგიც მორჩება აქ. იმედი მაქვს მოგეწონათ. თუ მოგეწონათ, აუცილებლად დამილაიქეთ, გამომიწერეთ და კომენტარებით დამიწერეთ, რომ უფრო მეტი მოტივაცია მომეცეს და უფრო მეტი ვიდეოები გადავიღო შემდეგში. აბა, კარგად იყავით. ქარი ეხა ამოვარდა მანდა მაინც. ნეტა როგორ ჩანვარ? უბრალოდ ხვალინდელი არა, დღევანდელი. აუ, რა გჭირს? წინა წელს საერთოდ ჩემ დაბადების დღეზე 42 გრადუსი იყო. იმედია წელს ცოტა, ანუ 41 მაინც იქნება რა. იმედი მაქვს. თუ რა ქვია? ქութ. ქութ. ქუთე.